Da, i-a spus Coca-Cola. Ogon ducve ჩვენს რუბრიკაში Coca-Cola sunt olimpiuri turi. Romelșit, ghiqvebit, olimpiuri tamashebis, naklebat, snobil, magram, uagresat, sa interesoda, sahaliso, paktebzec. Mașa se dres, atas hras, odhitlis, St. Louis, olimpiada, ze ghiqvebit. Invité à inaugurer, comme fondateur. თანამედროვეობის მესამე ოლიმპიური თამაშები ამერიკულ სენტ-ლუისში გაიმართა. Და რადგან ამერიკაში ბევრმა ევროპელმა სპორტსმენმა ჩასვლა ვერ მოახერხა, თამაშები მოკრძალებული გამოდგა. Ამერიკაში ჩასვლის სიძვრის გამო ევროპა მხოლოდ 52 სპორტსმენით იყო წარმოდგენილი. Ყველა სხვა ამერიკელი და კანადელი იყო. Თამაშებზე ჯამში 12 ქვეყნის 651 სპორტსმენი გამოვიდა, რომელთაგან მხოლოდ 6 იყო ქალი. Განიხილებოდა ნიუ-იორკის, ფილადელფიის, ბერლინის და სტოკჰოლმის კანდიდატურები. პიერ დე კუბერტენი ოლიმპიადის შეერთებულ შტატებში ჩატარების მომხრე იყო. Ამერიკულ კანდიდატთა შორის ჩიკაგო დაწინაურდა და ოლიმპიადამდე სამი წლით ადრე სწორედ ეს ქალაქი გამოცხადდა თამაშების მასპინძლად. Თუმცა სენტ-ლუისმა, სადაც მსოფლიო გამოფენა უნდა ჩატარებულიყო, გამოაცხადა, რომ გამოფენის პერიოდში საკუთარ სპორტულ თამაშებს ჩაატარებდა. Სავარაუდოდ, ეს თამაშები ჩიკაგოს თამაშებს დაჩრდილავდა და საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმაც გადაწყვეტილება შეცვალა და საბოლოოდ მასპინძლად სენტ-ლუისი გამოაცხადა. Თამაშების ორგანიზატორებმა ყველა ის შეცდომა გაიმეორეს, რაც წინა პარიზის ოლიმპიადის ორგანიზატორებმა დაუშვეს. სენტ-ლუისის ოლიმპიადა 5 თვეზე გაიწელა. სენტ-ლუისში პირველად გაიმართა ოლიმპიადის გახსნის ცერემონია. ის სენტ-ლუისის ცენტრალურ მოედანზე 3000 მაყურებლის თვალწინ 1 ივლისს შედგა. Დახურვის ცერემონია არ ჩატარებულა და ამიტომ დახურვის ოფიციალურ თარიღად 23 ნოემბერი ითვლება, როცა ფეხბურთელებმა ბოლო მატჩი ჩაატარეს. Сент-Луисის ოლიმპიადა სკანდალები არაკლდა. Მარათონულ რბენაში ამერიკელმა მორბენალმა ფრედ ლორცმა 12 კილომეტრზე ტრავმა მიიღო. Ის მანქანაში ჩასვეს და სამედიცინო პუნქტისკენ წაიყვანეს, რომელიც ფინიშის ხაზის სიახლოვეს იყო განთავსებული. Ფინიშის ხაზამდე 8 კილომეტრით ადრე კი მორბენალმა გამოაცხადა, რომ ტრავმა აღარ აწუხებდა. Მანქანიდან გადმოვიდა და ფინიშთან, რა თქმა უნდა, პირველმა მიირბინა. Olimpiuri ochros medlitis, prezident Roosevelt-is kalishvilma Alisam daajildova, magram rotsa simartle gairkva, sportsmenma gamoazkhada, rom es mkholot khumroba iqo. Fred Lorsi diskvalifikatsiit dasajes. Ამავე მარათონულ გარბენში ერთ-ერთ მონაწილეს, რომლის სახელიც ისტორია მარ შემოინახა, ძაღლებისგან მოუხდა თავის დაღწევა, რის გამოც 1 საათი დაკარგა და მხოლოდ ამის მერე დაუბრუნდა დისტანციას. Იაპონელმა სავაო ფუნიმ კი, რომელმაც ცხოვრებაში პირველად დაინახა ჭოკი, გადაწყვიტა მძლეოსნობის ამ დისციპლინაში ეცადა ბედი. Ოღონდ მან ჩათვალა, რომ ჭოკზე აცოცებით შეეძლო თამასას გადავლებოდა. Ის შეჯიბრიდან მოხსნეს, რამაც სავაო ფუნი გააბრაზა და გამოაცხადა, რომ შეჯიბრიდან აზიური წარმომავლობის გამო მოხსნეს.